მშვიდობის ეთერშია მთავარი 9-ზე პატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. თავდაცვის სამინისტროს კაპრალი დღეს განსასჯელი სკამზე იჯდა. სამხედრო პირი არასრულწლოვანი ბიჭის გაუპატიურებაშია ბრალდებული. ამ ხმაურიანი და მძიმე თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. მონაზვის ჩანთაში პოლიციამ ნარკოტიკი იპოვა. დაკავებული ამ მღვდელმთავრის ყოფილი მძღოლი, ვინ გაატანა სასულიერო პირს თბილისიდან მესტიაში ნარკოტიკი. მოგიყვებით რამდენიმე წუთში. გაშიფრულია სქემა თუ როგორ გამოაქვთ კრიმინალურ ავტორიტეტებს პატიმრებისთვის წარქმეული თანხები გარეთ. საკნებში კი აღმოჩენილია შავი ბუღალტერიის დროულები. როგორ გადააბარა ციხის მართვა ქართულმა ოცნებამ კრიმინალური მენტალიტეტის მქონე ადამიანებს. ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. თარგმანში დაკარგული ქართული ოცნება ამერიკის სახელმწიფო მდივნის მწვავე განცხადებებს ივანიშვილის პარტია არასწორ თარგმანს აბრალებს. რა გითხრა ვაშინგტონმა, დეტალებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. ივანიშვილის პარტიამ კრიტიკულ მედიას რამდენიმე ფრონტის ხაზი გაუხსნა, როგორც ცდილობენ ჩვენს გაჩუმებას საბჭოთა მეთოდებით რამდენიმე წუთში კანონი, რომელმაც შესაძლოა ქვეყანაში ცენზურა დააკანონოს. უმძიმესი საქმე გამაოგნებელი დეტალებით თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურეს საბრალდებო სკამზე არასრულწლოვანი ბიჭის გაუპატიურების ბრალდებით აღმოჩნდა. 18 წელს მიუღწეველი ახალგაზრდა მთავარ არხთან შოკის მომგვრელ დეტალებს ყვება, რომელიც ასევე დევს საქმეში და მთავარი მტკიცებულებაა სათვალთვალო კამერის ჩანაწერებთან ერთად. სადმე აკითხა საზარელი ძალადობის მეორე დღეს სამხედრო მოსამსახურემ დაზარალებულს. რა მიზნით ცდილობდა ის ფსიქოლოგიურ ტერორს და რატომ ემუქრებოდა დის სიცოცხლის ხელყოფით და პოლიციის მხრიდან ანგარიშწორებით. როგორ გახმაურდა გაუპატიურების ეს საზარელი ფაქტი და რა მტკიცებულებებს ელოდება საზამართლომ. კიდევ ერთი მძიმე რეპორტაჟის ავტორი მაკა ჩიხლაძე პირდაპირ ჩართვისთვის ემზადება და რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება მთავარ ეთერში. მთავარ გამოშვებას არანაკლებ სკანდალური რეპორტაჟით ვიწყებთ. ნარკოტრაფიკში ჩართული სასულიერო პირები. მესტიაში პოლიციამ დააკავა ადგილობრივი მიტროპოლიტის ყოფილი მძღოლი, რომელსაც ერთი შეკვრა ნარკოტიკი თბილისიდან მონაზონმა დედა მარიამმა ჩაუტანა. არც პოლიცია და არც ეკლესია მეტ დეტალზე არ საუბრობენ, ვინ იყო ამანათის საბოლოო ადრესატი ან ვინ გაუგზავნა სასულიერო პირის ხელით ნარკოტიკი თბილისიდან გაურკვეველია. უფრო მეტიც, პოლიციამ მხოლოდ გზავნილის მიმღები დააპატიმრა, სასამართლომ კი რაოთი გაათავისუფლა. მას შემდეგ რაც თემით მთავარი არხი დაინტერესდა, საქმეში საჯარო მოხელეები ჩაერთვნენ. მესტიაში ამ ისტორიის დეტალების გასარკვევად ჩასულ ჩვენს გადამღებ ჯგუფს პირადად მუნიციპალიტეტის გამგებელი დაუპირისპირდა. მთავარი ბრალდებულის ოჯახი კი ამტკიცებს, რომ ეს პროვოკაციაა და არ არის გამორიცხული საქმე ეხებოდეს მესტიაში ბიზნეს ინტერესების დაპირისპირებას. ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე მუშაობდა თემას და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, რა არგუმენტებით საუბრობს ოჯახი პროვოკაციაზე და როგორ მოხდა, რომ ნარკოტრაფიკში ბრალდებული სასამართლომ გირაოთი გაათავისუფლა? შეიძლება ითქვას, რომ ეს ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც ნარკოდანაშაულში ბრალდებული პირი სასამართლომ გირაოთი გაათავისუფლა. გეგი ჯაფარიძეს თავისუფლება სულ რაღაც 5,000 ლარი დაუჯდა. არაოფიციალურად ამბობენ, რომ ჯაფარიძეს საგამოძიებო უწყებებში მაღალჩინოსნებმა უშუა მდგომლებს. რაც შეეხება პირად ინტერესებს, ამასთან დაკავშირებით მხოლოდ ოჯახის წევრები ისაუბრობენ, თუმცა მეტი დეტალის და კონკრეტებისგან თავს იკავებენ. თუმცა ყველაზე საინტერესო და საკვირველი არის ის დუმილი, რომელსაც საპატრიარქო ამ დრომდე ინარჩუნებს. არაერთი შეკითხვა დაუსვით ჩვენ მღვდელმთავრებს, როგორც სვანეთის ეპარქიის ასევე სხვა, თუმცა ისინი ამბობენ, რომ დეტალები მომხდართან დაკავშირებით არ იციან. ფაქტი ერთია, თბილისიდან მესტიაში ნარკოტიკული ნივთიერება ჩაიტანა მონაზონმა, გადასცა გეგი ჯაფარიძეს, რის შემდეგაც მიტროპოლიტის ყოფილი პირადი მძღოლი პოლიციამ დააკავა, თუმცა ახლა ის უკვე თავისუფალია. ისეთ რაღაცას გვეკითხებით თქვენ ახლა რომ არ ვიცი, აი დავიბენ. ამბავი, რომელზე საუბარიც მონაზვნებს არ სურთ, მართლაც გამაოგნებელია. მესტიის ეპარქიის ერთ-ერთი მსახური ნარკოტიკების გადატანის საქმეში ფიგურირებს. მეუფე ილარიონის ყოფილი მძღოლი კი ნარკოტიკების შეძენა შენახვაშია ბრალდებული. შემთხვევა პარასკევს მოხდა. მთავარის კონფიდენციალური წყაროს ინფორმაციით თბილისიდან მესტიაში მიმავალ მონაზონს სვანეთში ამანათის წაღება სთხოვეს. დედაომ პოლიეთილენის პარკში შეხვეული ნივთიერება მესტიაში ჩაიტანა და გეგი ჯაფარიძეს გადასცა. ჯაფარიძე ადგილობრივი საავადმყოფოს ეზოში დააკავეს. ჩხეკისას კი დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ამოუყეს. მესტიის აღდგომის ტაძრის წინამძღვარი ამბობს, რომ ამ საქმის დეტალები არ იცის, თუმცა ამტკიცებს, რომ დედაომ არ იცოდა რაიდო ჯაფარიძისთვის გადასაცემ ამანათში. არ იცოდა, რა იცოდა. ჩვენ ახლა თქვენ რო იყოთ სადმე და რაღაცა ახლობელმა ნაცნობმა რო გამოგატანოთ სადმე და ხوار დაიწე ფოთიაში ინტრადი ეს მომენტი მეტი არაფერი.
ესენი ეპარქიის დედავები იყვნენ. ხო რა თქმა კი დედავები არაერთი ვინ იყო ნარკოტიკებით სავსე ამანათის ადრესატი სასულიერო პირებმა არიციან. გეგი ჯაფარიძესთან ნაცნობობას ადასტურებენ, ამბობენ რომ ის მეუფეილარიონთან დაახლოებული პირია და მღვდელ მთავარს საკუთარი მანქანით ხშირად ემსახურებოდა. მომხდარის დეტალების გარკვევა ჩვენ მეუფეილარიონთან ვცადეთ. ტელეფონზე მისმა თანაშემწემ გვიპასუხა, გითხრა რომ მონაზონს რომელიც თბილისიდან მესტიაში მიკროავტობუსით მიდიოდა, ამანათი გეგი ჯაფარიძისთვის გაატანეს. მოგვიანებით კი გაირკვა რომ მასში ნარკოტიკი იდო. სასულიერო პირი პოლიციას არ დაუკითხავს და განყოფილებაში მხოლოდ ამანათის მიმღები წაიყვანეს. გაურკვევლობა იყო სრულიად და თუ გნება თვითონ პოლიციას კითხეთ, იმიტომ რომ დაკითხვაზე იყო მისული ის ბიჭი და ყველაფერი გარკვეულია იმასთან და შეგიძლიათ დაეკითხოთ. ყოველთვის ხდება ესეთი რაღაცა, რომ ვიღაცა გაგატანს პარკს, ხან აქედან, ხან იქიდან, ეს ჩვეულებრივი ამბავია. არ ვიცი ვისი იყო, უბრალოდ გეგის გადასცეს, გეგი მთხოვა და მისცეს გეგის. არ იცნობდა დედა, უბრალოდ გეგისთან ქონდა შეხება და გეიმის ვინც იყო, ვინც გადასცა, მას არ იცნობდა თვითონ დედაო. ვიდრე მთავარი ამ საქმის დეტალებს სასულიერო პირებთან არკვევდა საქმის მიმართ მედიის ინტერესის შესახებ ინფორმაცია მესტიის გამგებელამდე მივიდა. კახა ჟორჟოლიანი მთავარის ჟურნალისტ აღდგომის ტაძრის ეზოში მიუვარდა და იქიდან ძალის გამოყენებით გამოაგდო. ჟორჟოლიანი გეგი ჯაფარიძის ახლო მეგობარია. ჩემი ახლობელი აკაცო, ჩემი მე ვზრდი იმას 24 საათი ერთად ვარ გაზრდილები, იცი მაგი ჩემ? 24 საათი ერთად გაზრდილები ვარ. რა მოხდა მაგი მისი საქმეა და გასარკვევია და რა მაგი შენი გასარკვევი არ უნდა. რა ნარკოტიკს ველაპარაკები? რა ვინ გამოატანა? რა გამოატანა? ვინ გამოატანა? გადი და საქმე მიხედავ. ვის აჩაუდერია შეცდომა? ის რასაც მესტიის მერი შეცდომას უწოდებს კანონის მიხედვით ნარკოდანაშაულია ბავშვობის მეგობრის გარდა გეგი ჯაფარიძის უდანაშაულობას მისი ოჯახის წევრებიც ამტკიცებენ. ნარკოტიკების შეძენა შენახვაში ბრალდებულის მშობლები ამბობენ რომ ჯაფარიძეს პროვოკაცია მოუწყვეს. გეგისთან დაკავშირებით ჩათლახებმა რაღაცა მოუგონეს. მოუგონეს ჩორის დონეზე ყველაფერი. და დაუნგრევენ ოჯახს და მე ვარ სპექტაკლი ოჯახი მაქვს ძალიან სპოდა აი გვითხარი რატომის და მოუჭორეს უნდათ ჩაგდება უნდათ არაფერი არ უნდათ ამისი წარმატებები ლამაზი ოჯახია კაი ცოლშვილი ყავს მშვენიერი ოჯახი ვარ სპექტაკლი ოჯახი ვარ ის ჭირდა იმიტომ რომ არ ვიცი საქართველოს არაფერი არ იყო საერთოდ არაფერი არ დაიჭირო საერთოდ. არაფერი არ დაიჭირო საერთოდ. არაფერი არ შეამოწმეს მაგრამ არაფერი არ იყო. არაფერი მონაწილე არაფერი. ვის ქონდა გეგი ჯაფარიძის მიმართ ინტერესი მშობლები არ აკონკრეტებენ. ისინი არც იმას ამბობენ, ვისთვის უნდა გადაეცა მათ შვილს თბილისიდან მონაზვრის მიერ ჩატანილი ამანათი. ფაქტია, რომ გეგი ჯაფარიძე ახლა ბრალდებულია და რამდენიმე საათიანი პატიმრობის შემდეგ 5000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლეს. მთავარის ინფორმაციით მსუბუქი აღკვეთის გამოსაყენებლად ჩხრეკის ოქმში ჯაფარიძეს ამოღებული ნივთიერების რაოდენობა შეუმცირეს. ამ ინფორმაციას მესტიის პოლიციის სამმართველოს უფროსი უარყოფს. ნამდვილად არ მახსოვს რამდენიც იქნებოდა, იმდენი იქნებოდა დაფიქსირებული. მასეთი რაღაცა მცდარი ინფორმაცია არის და ერთს გეტყვით, რომ მასეთი რაღაცა მცდარი ინფორმაცია არის. შეგიძლიათ აღნიშნულად დაკავშირებით პრესს მიმართოთ და ნამდვილ სწორ პასუხს გაგცეთ ის. ამ საქმეზე გამოძიება გრძელდება. პოლიციამ ახლა იმ პირის ვინაობა უნდა დაადგინოს, ვისაც თბილისიდან გაგზავნილი ნარკოტიკი ეკუთვნოდა. კრიმინალური სამყაროს მიერ მართული ციხეების სასჯელახსრულების დაწესებულების ადმინისტრაციებმა კანონიერ ქურდებს ფაქტობრივად გადასცეს კოლონიების მართვის სადავეები. სახალხო დამცველის უმძიმეს ანგარიშში პირდაპირ წერია, რომ ეგრეთ წოდებული მაყურებლები ციხეში თავისუფლად გადაადგილდებიან, აკონტროლებენ პატიმრებს, აგროვებენ საერთოს, შედიან საკნებში და ურჩპატიმრებს ფიზიკურად უსწორდებიან. ამ სასარელ რეალობაზე საუბარი არსულს იუსტიციის მინისტრს. სწორედ ომბუდსმენის დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ თეატრულუკიანმა გადაწყვიტა არ გამოჩნდეს მთავარი არხის კამერასთან. ვასილ დაბრუნდაშვილი უერთდება ახლა მთავარ სტუდიას და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ვასილ, რა პოზიცია აქვს ხელისუფლება სახალხო დამცველის ანგარიშზე და როგორ აარიდა თავი დღეს იუსტიციის მინისტრმა განმარტებებს? სახალხო დამცველი საკმაოდ კრიტიკულ ანგარიშზე რაიმე ტიპის სერიოზული განმარტება ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან არ გაკეთებულა, უფრო მეტიც თეატრულუკიანი იუსტიციის მინისტრი დღეს იმყოფებოდა ერთ-ერთ დაწესებულებაში. ამ დაწესებულებაში სტუმრობის დროს სამინისტროს წარმომადგენლებმა მიიღეს გადაწყვეტილება და დაპატიჟეს მხოლოდ ქართული მედიის ნაწილი, თუმცა დაპატიჟებულთა შორის არ იყო მთავარი არხი. ჩვენ აქედან გამომდინარე ვარაუდობთ, რომ თეატრულუკიანს აარიდეს კრიტიკული შეკითხვები. რაც შეეხება ანგარიშს, როგორც უკვე გითხარით, ის არის საკმაოდ კრიტიკული და შედგება
64 გვერდისგან და ამ ანგარიში რამდენჯერმე ხაზია გასმული იმას, რომ ხშირ შემთხვევაში დაწესებულების ადმინისტრაცია ვერ უძლებს ცდუნებას, რომ ეგრეთ წოდებულ მაყურებლებს მისცეს იმის უფლება, რომ იქ ვითარება აკონტროლონ. Როგორც უკვე გითხარით, სახალხო დამცველის მონიტორები იმყოფებოდნენ 4 დაწესებულებაში, საუბარი არის მეორე, მერვე, მე-15 და მე-14 დაწესებულებაზე და შეიძლება ითქვას, რომ მონიტორებმა 4-ვე დაწესებულებაში იდენტური დარღვევები აღმოაჩინეს. სახალხო დამცველის ამ 64 გვერდიან დასკვნაში დეტალურად აღწერილი, როგორ მართავენ ციხეს კრიმინალური ავტორიტეტები და როგორ გადასცა ციხის ადმინისტრაცია მთელი ძალაუფლება ქურდულ სამყაროს. ტერმინს არაფორმალური მმართველობა ნინო ლომჯარია 27 ჯერ იყენებს და მთელ თავს უძღვნის კრიმინალური ავტორიტეტების მმართველობას. დასკვნიდან დგინდება, რომ ყველაზე მძიმე ვითარებაა გეგუთის ციხეში, სადაც კანონიერი ქურდების წარმომადგენლებს შავი ბუღალტერია აქვთ. მაყურებლები აწარმოებენ ჟურნალს, სადაც აღრიცხავენ, როდის ერიცხებათ თანხა ბარათზე და როდის უნდა დაიწყონ ამ ფულის წასართმევად მშავდებულების რეკეტი. კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენლები თავისუფლად გადაადგილდებიან დაწესებულების ტერიტორიაზე, აკონტროლებენ პატიმრებს, აგროვებენ ეგრეთ წოდებულ საერთოს, შედიან საკნებში და ურჩპატიმრებს ფიზიკურად უსწორდებიან. პატიმრებს ართმევენ ოჯახის გამოგზავნილ ტანსაცმელს, აკონტროლებენ პატიმრების ბარათებზე დარიცხულ თანხებს. ამისთვის აქვთ სპეციალური ჟურნალები, სადაც მითითებულია პატიმრის სახელი და გვარი, ბარათის შემოწმების დრო და ბარათზე დარიცხული თანხის ოდენობა. კრიმინალური სამყაროს წევრების აღრიცხვის ჟურნალები სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა გეგუთის ციხეში აღმოაჩინეს. ასეთი მტკიცებულებების არსებობის მიუხედავად გამოძიება არ იწყება. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ადასტურებენ, რომ გეგუთის ციხეში ურთულესი ვითარებაა და საპყრობილეს ციხის ადმინისტრაციის ნაცვლად კრიმინალები მართავენ. საპატიმროებში მშავდებულთა ქცევებს აკონტროლებს როგორც მაყურებელი და ეგრეთ წოდებული კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენელი, ასევე ადმინისტრაცია და აქ არის აუცილებელი დამატებით კვლევა იმისა, თუ რამდენად არაფორმალურად ალიანსში არის ადმინისტრაცია და კრიმინალური სუბკულტურა. ეგრეთ წოდებული მაყურებლები და ავტორიტეტები არსადაც არ წასულან, ისინი ყოველთვის იყვნენ სისტემაში. ეს რა თქმა უნდა იყო ჩვენი პენტენციური სისტემის პრობლემა, მაგრამ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ბოლო წლების განმავლობაში ეს გავლენა მატულობს და წლიდან წლამდე უფრო და უფრო კითხვის ქვეშ დგება ის რეფორმები, რაც ბოლო წლებში ხორციელდებოდა პენტენციურ სისტემაში. ამ დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ იუსტიციის მინისტრმა ციხეში ჟურნალისტების საახალწლო კონცერტზე დაპატიჟა, თუმცა მხოლოდ ქალთა კოლონიის საერთო დარბაზში. მიწვეულ ჟურნალისტებს შორის არ იყო მთავარი არხი. სპეციალურმა პენტენციურმა სამსახურმა ჩვენი ჟურნალისტების მუშაობა დაბლოკა და ამით მინისტრი წულუკიანი არასასურველ კითხვებს გადაარჩინა. სახალხო დამცველის დასკვნიდან დგინდება, რომ კრიმინალურ ავტორიტეტებს ჰქონდათ შემუშავებული სქემა, როგორ უნდა გაიტანონ ფული ციხიდან. ისინი საპყრობილეში მსჯავრდებულებს ოჯახის წევრების მიერ შეგზავნილ ყავას და სიგარეტს ართმევენ და სხვა პატიმრებზე ყიდიან. ვინც ამ წართმეულ პროდუქციას ყიდულობს, ციხის გარეთ ოჯახის წევრებს ავალებს, რომ თანხა კონკრეტულ ანგარიშზე ჩარიცხონ. ამ მეთოდით კრიმინალურ სამყაროს შეგროვებული ოფშია კი გისოსებს მიღმა გააქვთ. თითო პატიმარი ქურდულ სამყაროს თვეში სიმშვიდისთვის მინიმუმ 20 და მაქსიმუმ 400 ლარს ურიცხავს. გააჩნია, ვის რამდენი შესაძლებლობა აქვს. ციხის შიგნით შეინიშნება არაფორმალური მმართველობა, გარკვეული არაფორმალური ლიდერები არიან ისინი, ვინც გარკვეულ საკითხებს წყვეტენ, არის გარკვეული საკითხები, რაც გულისხმობს გარკვეული თანხის შეგროვებას, გარკვეული მატერიალური სიკეთეების შეგროვებას. არაფორმალური მმართველობის შედეგად ჩვენ ანგარიშს მითითებული გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში ამის მიზანი არის, რომ ციხეში გარკვეული პრობლემები არ იყოს, პრობლემური სიტუაციები არ იყოს და მათ მიერ გარკვეულ შემთხვევაში სიწყნარე უზრუნველყოფილი ამ თვალსაზრისით. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც ჩვენ ამ კუთხით გამოვავლინეთ, იყო პერსონალის სიმცირე. იმ დაწესებულებებში, რომელიც ნახევრად ღია დაწესებულებებზე გვაქვს უფრო მეტად აქცენტი, პერსონალის აშკარა სიმცირე შეინიშნებოდა დაახლოებით 4 სართული, სადაც 1000-მდე პატიმარი იყო, ესე ვთქვათ, იმ ადგილას ბუნებრივია იყო და თითო სართულზე 2 თანამშრომელი. სახალხო დამცველთან ციხის თანამშრომლებმა და პატიმრებმა დაადასტურეს, რომ კრიმინალური ავტორიტეტების დახმარებით ისინი ციხეს მართავენ. თუ ადმინისტრაცია რომელიმე მსჯავრდებულს ვერ დაიმორჩილებს, საქმეში შავები ერთვებიან და პატიმარს აიძულებენ საჩივარი არ დაწეროს. თუ ბულინგმა არ გაჭრა, მაშინ ფიზიკური ძალადობა იწყება. ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ტიპის პრობლემების არსებობა მნიშვნელოვნად აუარესებს ზოგადად მდგომარეობას, შესაძლოა ამან წაახალისოს
ზოგადად კრიმინალი, მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ თუ სუბკულტურა არის მაღალი, თუ იქ თქვათ ფიზიკური, ფსიქოლოგიური თქვათ ზეწოლის ქვეშ ყოფილიანი პატიმრების ნაწილი, ბუნებრივია მათი ნაწილი შეიძლება მუდმივად იყოს შემდგომში დაკავშირებული რაღაც კრიმინალურ გავლენებთან და ავტორიტეტებთან. ის ადმინისტრაცია იყენებს არაფორმალურ პირებს ციხეში, ანუ იგივე პატიმრებს, სხვა პატიმრების დასაჩაგრად და აქ ზეწოლის და ძალადობის სხვადასხვა ფორმებზე არის საუბარი. ნამდვილად საგანგაშოა ეს სურათი ხეშიც დატრიალდა ის, რაც გარეთაც არის განუკითხაობა, ის რომ ადამიანებს გაუჩნდათ დაუსჯელობის სინდრომი. იმას, რომ დაწესებულებაში არსებულ პრობლემებს მმართველი გუნდი ადეკვატურად ვერ აღიქვამს, ირაკლი კობახიძის განცხადება მოწმობს. კობახიძემ სახალხო დამცველის ანგარიშზე თქვა, რომ ტროლებით და ბოტებით საუბარი არ შეიძლება. ასეთი ბოტებით და ტროლებით არ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ. როცა საუბარია პრობლემაზე, იქ უნდა იყოს მითითებული ფაქტებიც. როცა საუბარია საჯარო მოსამსახურეებზე, ზეწოლაზე, ფაქტები უნდა იყოს მოცემული და ნული ფაქტი იყო იმ შემთხვევაში. როცა საუბარია ძალადობაზე, იქაც ფაქტები უნდა იყოს მითითებული. არაფორმალურ მმართველებს მიმართავენ, დაბრუნდა მაყურებლების ინსტიტუტი. ხო და ფაქტები არის. ომბუდსმენის სპეციალურმა პრევენციულმა ჯგუფმა მონიტორინგი მიმდინარე წლის ივლის-აგვისტოში ჩაატარა. მონიტორები ნომერ მეორე, მერვე, მე-14 და მე-15 დაწესებულებაში იმყოფებოდნენ. რეკომენდაციები, რომლებიც დარღვევების შემდეგ შემუშავდა, უკვე სამინისტროშია გადაგზავნილი, თუმცა გეგმავენ თუ არა მის გათვალისწინებას ჯერ უცნობია. დიპლომატიური გზავნილი სიხისტის ზღვარზე ქართული ოცნება ვაშინგტონიდან იღებს დაჟინებულ რჩევას, რომელიც მოთხოვნას უფრო ჰგავს. ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქართული ოცნების ხელისუფლებას ღია ტექსტით მოუწოდებს გაათავისუფლოს პოლიტიკური გავლენისგან პროკურატურა და სასამართლო. მაგრამ მართულ პარტიაში კვლავ სირაქლემას პოზაში დგებიან და დაჟინებით არ იმჩნევენ პარტნიორის დაჟინებულ რჩევას. შეერთებულ შტატებში სრული ფიასკოთი დასრულებული ვიზიტის შემდეგ ირაკლი კობახიძე ახლა თბილისშიც ვერ იგებს ინგლისურ ენოვან გზავნილებს და ცდილობს დაარწმუნოს ხალხი, რომ დაჟინებული მოთხოვნა ბუნებაში არ არსებობს. მმართველი პარტიის ყოფილი საპარლამენტო ლიდერისგან განსხვავებით, ყველა ოპოზიცია, სამოქალაქო სექტორის და სავარაუდოდ ოცნების წევრთა ნაწილიც ვაშინგტონში გაკეთებულ განცხადებას ცალსახად აღიქვამს, როგორც ბოლო უმწვავეს დიპლომატიურ გაფრთხილებას. ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია გოგსაძემ მოისმინა დღეს ქართული ოცნების და ოპოზიციის შეფასებები ვაშინგტონიდან მიღებულ გზავნილზე და ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ერთ აბზაცში ჩაადია თავისი მკაცრი გზავნილები და პირდაპირ მოთხოვა ქართულ ოცნებას, რომ ქვეყანაში აღარ უნდა იყოს პოლიტიკური პროკურატურა და პოლიტიკური სასამართლო. ამის მიუხედავად დღეს დილიდან მიმდინარეობს კამათი და დისკუსია თბილისში იმაზე, თუ რა იგულისხმება შეერთებულმა შტატებმა და რა წერია საკმაოდ მოკლე განცხადებაში. ქართული ოცნების პოლიტიკურ ოპონენტებს და უმრავლესობიდან ცოტა ხნის წინ წასულებს არ გაუჭირდათ მთავარი გზავნილების ამოკითხვა. ქართული ოცნების წევრები კი, რომლებიც სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ შეერთებული შტატებიდან, ამტკიცებდნენ, რომ ეს უკიდურესად მწვავე და კრიტიკული განცხადება, სადაც სახელმწიფო დეპარტამენტი საკმაოდ არადიპლომატიურად და ღიად მიუთითებს, რომ სტრატეგიული პარტნიორისგან დემოკრატიული რეფორმების გატარებას ითხოვენ, აქებდა ქართულ ოცნებას და უწონებდა იმ ნაბიჯებს, რომელიც ბოლო პერიოდში ქვეყანაში იდგმება. არა მარტო სხვადასხვანაირად გაიგეს, არამედ სხვადასხვანაირად თარგმნეს კიდეც ეს განცხადება, რაც მიანიშნებს იმას, რომ არის აშკარა მიკერძოება. პარლამენტის გადაყენებულმა თავმჯდომარემ ამერიკის მთავრობის კრიტიკული განცხადებების დაკარგვა დღეს თარგმანში სცადა. მთელი დღეა ირაკლი კობახიძე ამტკიცებს, რომ ვაშინგტონმა ივანიშვილის პარტია შეაქო და არ გაუკრიტიკებია. კობახიძე დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების ერთი ფრაზის თარგმანმა გააბრაზა. ამტკიცებდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გზავნილში ტერმინი დაჟინებული მოთხოვნა გამოყენებული არ არის. როცა ამბობდი, რომ არასწორად ითარგმნება, სწორედ ეს არის არასწორი თარგმანები პოლიტიკურ პროკურატურაზე და არის პოლიტიკურ სასამართლოზე, აქ არ არის საუბარი, აქ არის საუბარი, რომ უნდა გააძლიეროს საქართველოს ძალისხმევა იმისათვის, რომ არ იყოს არანაირად, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი მიგერძოება პროკურატურის სასამართლოში. პოლიტიკური გავლენისგან გათავისუფლება ვერ წაიკითხეთ ბატონო ირაკლი, არ წერია? ესეც არასწორად თარგმნეს. გაძლიერება წერია აქ ტერმინი, გააძლიეროს ძალისხმევა, რომელიც დაკავშირებულია იმასთან, რომ არ იყოს მიგერძოებული არც პროკურატურა და არც სასამართლო. არც იმაზეა საუბარი, რომ დღეს არის მიგერძოებული პროკურატურა ან სასამართლო, არც სხვა რამეზეა საუბარი, არც დაჟინებაზე არ არის საუბარი და არც დაუჟინებელ მოთხოვნა. ეს განცხადება რეალურად არის მხარდამჭერი განცხადება.
ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში ვკითხულობთ ინგლისურ სიტყვა urges. კემბრიჯის ლექსიკონში ეს სიტყვა კი ასეა განმარტებული. დაჟინებული რჩევა დაარწმუნო ვინმე განახორციელოს კონკრეტული ქმედება. სწორედ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ცდილობს ახლა დაჟინებული რჩევებით დაარწმუნოს საქართველოს მთავრობა, რომ პროკურატურა და სასამართლო პოლიტიკური გავლენებისგან გაათავისუფლოს. დაჟინებით მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას გაამყაროს მისი ერთგულება დემოკრატიის, ინდივიდუალური თავისუფლების და კანონის უზენაესობის პრინციპებისადმი და უზრუნველყოს პროკურატურის თავისუფლება პოლიტიკური მიკერძოებისგან. შეერთებული შტატები განაგრძობს მუშაობას მის სტრატეგიულ პარტნიორთან საქართველოსთან ერთად, რათა ხელი შეუწყოს კანონის უზენაესობას და ანგარიშვალდებულ ინსტიტუტებს. ოფიციალური ვაშინგტონის განცხადებების მთავარი გზავნილების წაკითხვა არ გაჭირვებია ოპოზიციას. ამბობენ, რომ ასეთი მწვავე ტონი ამერიკის მთავრობას საქართველოს ხელისუფლების მიმართ არასდროს ჰქონია. მნიშვნელოვანია კონტექსტი, თითქმის ყოველდღე ვაშინგტონიდან ივანიშვილის გუნდის უმწვავესი კრიტიკა ისმის. ქართული ოცნება ძალიან დიდი ხანია იძახდა, არ გვაინტერესებს კონგრესის და სენატის აზრი, მთავარია რა სიტყვის აღმასრულებელი ხელისუფლებაა. აი როგორც ექიმმა გამოუწერათ, ისე მიიღეს ახლა ეს განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტიდან და ამას ვიძახი უკვე 3 თვე არის. ეს დასაწყისი არის. თქვენ არ გეკონოთ, რომ ეს არის. ამას ისეთი რაღაცეები მოყვება, რომ უბრალოდ ვერ წარმოუდგენია ჩვენ ხელისუფლებას. და იქ წერია მარტივი რაღაცა. არის პატარა რამ, რითიც ჩვენ კმაყოფილები ვართ, როგორც საქართველოს სტრატეგიული მოკავშირე და თქვენი სახელმწიფოებრიობის ერთ-ერთი მთავარი გარანტი. მაგრამ გზას აცდით მეგობრებო. ამიტომ კატეგორიულად გთხოვთ, დაჟინებით მოვითხოვთ, რომ დაუბრუნდეთ დემოკრატიული განვითარების გზას, ისწავლოთ ოპოზიციასთან ნორმალური ურთიერთობა და ჩაატაროთ დასავლური სტანდარტების შესაბამისი ნორმალური არჩევნები. ტოტალურ უსინდისობასთან გვაქვს საქმე ქართული ოცნების მხრიდან. როდესაც საუბრობენ, რომ იქ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში პოზიტიურად არის შეფასებული მეოთხე ტალღა სასამართლო რეფორმის. აქაც იტყუება ბატონი კობახიძე, იმიტომ რომ მეოთხე ტალღა მოიცავდა თავის თავში არაუზენაეს სასამართლოს, საერთოდ არ ეხებოდა უზენაეს სასამართლოს, მეოთხე ტალღა ეხება იუსტიციის სასწავლო ცენტრისა და მოსამართლეთა დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხებს. ცხადია, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება ვერ და არ იქნებოდა თუნდაც კონგრესმენების მსგავსი, იმიტომ რომ ეს არის ინსტიტუტის განცხადება, რომელიც როგორც წესი უნდა იყოს მომრგვალებული, უნდა იყოს როცა პარტნიორ ქვეყანას ელაპარაკება რაღაცნაირად შერბილებული. ყოფილი სპიკერისგან განსხვავებით სახელმწიფო დეპარტამენტის გზავნილები ზუსტად ესმის ყოფილ ვიცე-სპიკერს. ოცნებიდან პროპორციული სისტემის ჩაგდების შემდეგ წამოსული თამარ ჩუგოშვილი ამბობს, რომ პარტნიორების მკაცრი გაფრთხილებები მაიკ პომპეოს უწყების ტექსტში მარტივად იკითხება და მისი წინადადებები გამგებმა უნდა გაიგოს. მოწოდებები, რომლებიც შეეხება მართლმსაჯულებას, ანუ ის რომ პოლიტიზირებული არ უნდა იყოს სასამართლო სისტემა და პროკურატურა და რაც საგულისხმო არის და ნიშანდობლივი და მნიშვნელოვანი ამ განცხადებაში წერია ასეთი რამ, რომ საქართველოს უნდა დაადასტუროს ერთგულება დემოკრატიული განვითარების მიმართ. ოცნებას დიდი ხანია არც საკუთარი ხალხის და არც პარტნიორების აღარ ესმის. ვერც მეგობარი კონგრესმენების წერილებს კითხულობს და ვერც სახელმწიფო დეპარტამენტის უმწვავეს კრიტიკას აღიქვამს. არასაპარლამენტო ოპოზიცია ამბობს, რომ ვაშინგტონი უმრავლესობას კიდევ უფრო ხისტი მეთოდებით დაელაპარაკება. ლეიბორისტების ლიდერი ბიძინა ივანიშვილის ანგარიშების დაყადაღებას ითხოვს. არის პერიოდი, როცა დიპლომატიური ტექსტები საჭიროა და მე მესმის მთლიან სახელმწიფო დეპარტამენტის, მაგრამ არის ჟამი, როდესაც საჭიროა აქტიური მხარდაჭერა და ეს მხარდაჭერა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილის მილიარდები დაექვემდებაროს ფინანსურ სანქციებს და ის ისე უნდა დარჩეს მშიერი და უფულო, როგორც დატოვა მოწყობილი და გადაგდებული მთელი საქართველოს. ეს აღარ არის Wall Street Journal, რომელსაც რიგით გაზეთს ეძახიან ჩვენთან უკვე. ეს არ არის კერძო თითოეული კონგრესმენები, რომლებსაც ვიღაც კონგრესმენებს ეძახიან. ხო, ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტი. არ არის გამორიცხული ოცნება მახსენას, რომ ვიღაც ან რაღაც სახელმწიფო დეპარტამენტი აცხადებს ამას. ანუ სრული იგნორება არის, ეს არის რაღაცა აი ჩაკეტილობის, სიყრუის სიმბოლო გახდა უკვე ქართული ოცნება. სახელმწიფო დეპარტამენტი პირდაპირ ამბობს,
რომ სასამართლოც და პროკურატურაც არის პოლიტიკურად მიკერძოებული, რაც უკვე ქვეყნის დემოკრატიულობის კითხვის ნიშანს კი არსვამს. ერთნიშნულოვნად ამბობს, რომ ქვეყანა, სადაც სასამართლო და პროკურატურა არის პოლიტიკურად მიკერძოებული, არ შეიძლება იყოს დემოკრატიული სახელმწიფო. ეს არის განგაში. უბრალოდ თუ გაიგონებს ამას ხელისუფლება, მაგრამ ხელისუფლება ეხა ქუჩაში და პარლამენტს ან ვერ ხედავს კრიზისს და ამას როგორ გაიგონებს. შეერთებული შტატების მხრიდან კონგრესმენების წერილით დაწყებული ნეგატიური გზავნილები Facebook-ის ადმინისტრაციის უმკაცრესი გადაწყვეტილებით გაგრძელდა. როდესაც მსოფლიოს ყველაზე დიდმა სოციალურმა ქსელმა ოცნების ტროლების ფაბრიკები გააუქმა. უმრავლესობის წევრები მუდმივად ამტკიცებდნენ, რომ ამერიკელების მწვავე რეაქცია მათი არაინფორმირებულობით იყო გამოწვეული. ამიტომ ვაშინგტონში ირაკლი კობახიძე და ქართული ოცნების ახალი სპიკერები მიავლინეს. თუმცა შეერთებული შტატების ნარატივი კიდევ უფრო მკაცრი გახდა და დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის კრიტიკული განცხადება გამოქვეყნდა. და ვაშინგტონიდან მიღებულ გზავნილზე და ქართულ ციხეებში შექმნილ ვითარებაზე საუბარი გაგრძელდება ღამის მთავარში ეკა კვესტაძესთან ერთად და ახლა თავად ეკა გვეტყვის ვინ იქნებიან დღეს მისი სტუმრები ეკა საღამომშვიდობისა. ბატა საღამომშვიდობისა ტალღა არ იკლებს ვაშინგტონიდან უმწვავესი კრიტიკის ყოველდღე რაღაც ხდება და ყოველდღე უწევს ხელისუფლებას იმის მტკიცება რომ რაღაც ისე არ არის როგორც ეს ჩანს მაგალითად ამ შემთხვევაში სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების შემთხვევაში თარგმანზე გამოეკიდენ და თარგმანზე გამოკიდებულები საერთოდ წაკითხული და შინაარსის გამოტანის პრობლემის წინაშე დადგნენ. ამ თემაზე გვექნება დღეს ჩვენ საუბარი რასაკვირველია, თუმცა რადგან წლის ბოლოა შევეცდებით ყველაფერი შევაჯამოთ, ყველა მთავარი მოვლენა, რომელსაც ამ წლის განმავლობაში ჰქონდა ადგილი, ჩვენი სტუმრები იქნებიან გიგი უგულავა, ზურა ჯაფარიძე, გრიგოლ ვაშაძე, დავით ჭიჭინაძე, ასევე ყველაზე მთავარი გზავნილი, რაც წელს გაისმა ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რომ თურმე ჩვენ უნდა დავტოვოთ საქართველოს, უნდა წავიდეთ სამუშაოდ საზღვარგარეთ, იმიტომ რომ 10-20 წლის განმავლობაში საქართველოში არ იქნება ისეთი მდგომარეობა, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას. რა რეაქცია აქვს ამაზე ახალგაზრდებს და რატომ გადაწყვიტეს ამ ახალგაზრდებმა ამაზე საუბარი? ამ თემაზე ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი ხვედელიანი, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე შოთა დიღმელაშვილი მოძრაობა სირცხვილიას ერთ-ერთი ხელმძღვანელი და ნიკა ობოლაძე, მთავარი არხის ანალიტიკოსი. დიდი მადლობა ეკა, მაშასე დაელოდეთ ღამის მთავარს ეკა კვესტაძესთან ერთად, რომელიც მთავარი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაიწყება. და ხისტის საერთაშორისო გზავნილების ფონზე კრიტიკული და დამოუკიდებელი მედიის შესაჩერებლად სახელისუფლებო გუნდი ახალ შეტევას იწყებს და კანონებს ცვლის. ტროლების გარეშე დარჩენილი ქართული ოცნება სატელევიზიო სივრცის გასაკონტროლებლად ემზადება. მართველი გუნდის მთავარი სპიკერი დღეს ჟურნალისტების მისამართით მუქარასაც არ მორიდებია და დაანონსა, რომ ოცნებისთვის მიუღებელი ნებისმიერი მედია საშუალება ტოტალურ რეგულაციებს დაექვემდებარება. პარალელურად ქართული ოცნება მეორე ფრონტს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის დახმარებით ხსნის. ბექაურის უწყება უკვე შექმნა პროსახელისუფლებო მედია ექსპერტებით დაკომპლექტებული ჯგუფი, რომლის მთავარი მიზანი ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტების საჯარო კრიტიკა იქნება. ნინო ჯიპა-სამყურაშვილი მუშაობდა თემაზე და ახლა ის მთავარ ეთერს უერთდება. ნინო, თუ არის უკვე ცნობილი რა წერია ოცნების მიერ ინიცირებულ კანონპროექტში? დეტალები ამ დროისთვის ცნობილი ნამდვილად არ არის, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ის რეგულაციები, რომლებიც იქნება დაწესებული მედიის მიმართ, ძირითადი ნაწილი, რა თქმა უნდა, იქნება კრიტიკულ ტელევიზიებზე. დღეს ცვლილებები, რომ განხორციელდება კანონპროექტში ინიცირებული კანონპროექტი, რომ უკვე კანონად იქცევა, ამაზე დღეს ისაუბრა გადამდგარმა თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ განხილვა ამ საკითხის დაიწყება უკვე საგაზაფხულო სესიიდან, როდესაც თებერვალში პირველი სესია გაიმართება, რაც შეეხება შეტევის მეორე ნაწილს, ეს კიდე უკვე მოდის კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიიდან, კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ შექმნა საგანგებო პლატფორმა იმისათვის, რომ მოხდეს ჟურნალისტების კრიტიკა. ჟურნალისტებს კი გააკონტროლებენ პროს სახელისუფლებო მედია ექსპერტები. ივანიშვილის პარტია კრიტიკულ მედიას რამდენიმე ფრონტიდან უტევს. პარლამენტის გადაყენებულმა თავმჯდომარემ დღეს დაანონსა, რომ უკვე მზად არის კანონპროექტი, რომელიც მედიას რეგულაციებს დაუწესებს. რის თქმას აუკრძალავს ჟურნალისტებს ქართული ოცნება ახალი კანონით ჯერ არ ხმაურდება, თუმცა მთავარი სამიზნე, რომ ტელევიზიებია, ეს დღეს კობახიძემაც დაადასტურა. მარტო Facebook-ი ხო არ არის პრობლემა. პრობლემა არის ასევე თუნდაც სატელევიზიო სივრცე და სატელევიზიო სივრცეზე რას გულისხმობთ ბატონო ირაკლი? როდესაც კონკრეტული ტელევიზია დედასაგენებს ფაქტებზე დაფუძნებით დედასაგენებს ხვას. და ეს რას ნიშნავს? მე თქვენ გეკითხებით.
რას ნიშნავს დედას რო აგინებს უნდა აიკრძალოს ეს ტელევიზია? ჩემი აზრი არის ის, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია წამოიწყეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა. მათქვეს რომ ტყუილების გავრცელება და შეურაცხყოფა არის არ ჯდება გამოხატვის თავისუფლებაში, მოდით ვიმშველოთ ამაზე, ოღონდ არა მარტო Facebook-ში, არამედ ნებისმიერ სივრცეში. ივანიშვილის პარტიამ ტელევიზიებს ვისი კრიტიკული ტონიც არ მოსწონს კიდევ ერთი ფრონტი გაუხსნა. ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიის ყოფილი დირექტორი კახა ბექაური მედია კრიტიკის ონლაინ პლატფორმას ქმნის. ივანიშვილის ტელევიზიის ყოფილი თანამშრომლები და მმართველ პარტიასთან დაახლოებული მედია ექსპერტები სხვების ნამუშევრებს გააკრიტიკებენ. ამ ჯგუფში, რომელმაც ბევრს საბჭოთა ცენზურის კომიტეტი გაახსენა, ტელეიმედის გენერალური დირექტორის ყოფილი მოადგილე რევაზ საყევარიშვილი, ბიძინა ივანიშვილის GDS-ის ყოფილი წამყვანი იანთაძე, ობიექტივის წამყვანი ზვიად ავალიანი და დახურული გამოცემა ლიბერალის დამფუძნებელი შორენა შავერდაშვილი შედიან. ვინ უნდა გვაკრიტიკოს, ვინ უნდა დაგვიწესოს ჩარჩოები, ვინ უნდა დაგვაცენზუროს ადამიანებმა, რომლებიც თავად იყვნენ ცენზურაში შემჩნეული. მაგალითად, მარეგულირებელში შექმნილი ცენზორთა ჯგუფიდან ერთ-ერთი ადამიანი რევაზ საყევარიშვილი იყო დირექტორის მოადგილე, როდესაც მე მთავარი სახელისუფლებო პარტიის ლიდერების გადაწყვეტილებით დამიხურეს პოლიტიკური ორი გადაცემა ტელეკომპანია იმედში. დირექტორის მოადგილე იყო. ხმა არ ამოუღია, კომენტარიც კი არ გაუკეთებია. თავად ცენზორს, სხვას თავად ცენზორი როგორ გააკრიტიკებს, როგორ ჩააცენზურებს, ძალიან მაინტერესებს. იმდენად გასცდა კომუნიკაციების კომისია თავისუფლება მოსილებას და უკვე ისეთ მინდორში გადავიდა, სადაც მას არაფერი არ ესაქმება, მედია კრიტიკა არ არის მისი საქმე და სულ დაავიწყდა რითი არსებობს და რითი იღებს ამხელა ხელფას ბექაური. ჩვენი გადახდილი თანხებით რეგულირების საფასურს ვიხდით, სხვათა შორის ტელევიზიები და ამით იღებენ ისინი ხელფასს და იმისთვის არ იღებენ, რომ რაღაც მედია კრიტიკა და რაღაც ლირიკით დაკავდნენ, მათ კონკრეტული ამოცანა აქვთ, კანონით განსაზღვრული და იმის იქით ისინი არ უნდა მიდიოდნენ. ცენზურის კომიტეტის ზოგიერთ წევრს საერთოდ არ აქვს არც მორალური უფლება და არც პროფესიული კომპეტენცია იმისი, რომ ვინმეს, რომელიმე ჟურნალისტს ან რომელიმე მედია საშუალებას მიუთითოს, როგორ უნდა იმუშაონ მათ და რაზე უნდა ილაპარაკონ. გამოვყოფდი ამ შემთხვევაში ბასაჯანიკაშვილს, რომელიც იმ თავითვე გამოირჩეოდა ამ ხელისუფლებისადმი ლოიალობით, რაც მან არაერთხელ დაამტკიცა და ამის ნათელი მაგალითი არის სწორედ ის თუ როგორი აქტიური და ძალიან ისეთი მკვეთრი და მკაფიო მონაწილეობა მიიღო თუნდაც საზოგადოებრივი მაუწყებლიდან ჩემი უსამართლოდ გათავისუფლების საქმეში. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარისა და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის განაცხად შორის ერთიან ჯაჭვს ხედავენ მედია ექსპერტები და არასამთავრობოები. ფიქრობენ, რომ ოცნებას საარჩევნო წელს კრიტიკული მედიის გაკონტროლება უნდა და ამისთვის სხვადასხვა პლატფორმებს იგონებს. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ამბობენ, რომ სამოქალაქო სექტორი ამ განცხადებებით მათი ახალი პროექტის დისკრედიტაციას ცდილობს. ეს იქნება ხელისუფლების მიერ კრიტიკული მედიის გაკრიტიკება მხოლოდ და რასაკვირველია არანაირი ეჭვი არ არის იმისა, რომ ვინმე ბატონ ლალიშვილს გააკრიტიკებს და ეტყვის, რომ მან არ დასვა ის კითხვები, რა კითხვებიც აუდიტორიას აინტერესებდა. რატომ ამბობ ამას? იმიტომ რომ მარეგულირებელი კომისია არის შემჩნეული სამწუხაროდ მიკერძოებული გადაწყვეტილებების მიღებაში, მაგალითად რეკლამის შესახებ კანონი შეგვიძლია ახლა გავიხსენოთ და ბევრი სხვა მსგავსი გადაწყვეტილება, ანუ როცა არათანაბარ პირობებში აყენებს იგი მედიას. რეალურად იყენებენ საკუთარი შიდა პოლიტიკური ინტერესებისთვის, იმიტომ რომ მათი სამიზნე პირველ რიგში არის ის მედია, არსებობს ამ ვარაუდის საფუძველი, რომელიც ვთქვათ ხელისუფლების კონტროლს მიღმარი და ეს ბადებს ეჭვებს. ეს განცხადებები არის უბრალოდ დისკრედიტაციის მცდელობა ამ მიუკერძოებელი ონლაინ პლატფორმის, ვინაიდან თუ მომხმარებელი შევა და აუცილებლად შევა ათასობით მომხმარებელი, ნახავს იქ რა ტიპის პროდუქტი დევს და ეს პროდუქტი არ ისახავს მიზნად არც ვინმეს დისკრედიტაციას და არც ვინმეს დაცენზურებას. ვინაიდან ბუნებაში არც მედია აკადემიას და არც კომუნიკაციების კომისიას მსგავსი ვერკეტი არ გააჩნია. მარეგულირებელი კომისია ჟურნალისტების კრიტიკას მომავალი წლიდან დაიწყებს. ასევე 2020 წელს დაუბრუნდება მედიის რეგულაციების კანონპროექტს პარლამენტი. ცვლილებებზე, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში უკვე თვეებია ინიცირებულია და გაჩერებული იყო, მმართველი პარტია მსჯელობის დაწყებას საგაზაფხულო სესიიდან აანონსებს.
კრიტიკულ მედიაზე რომ არის შტურმი ხელისუფლების მხრიდან და ეს არის ერთიანი ჯაჭვი და ხელისუფლება სრულად არის ჩართული, ამას ფინანსთა სამინისტროს მხრიდან წამოსული მუქარაც ადასტურებს. აცხადებდნენ დღეს ტევ-პირველისა და კავკასიის ხელმძღვანელი პირები. ისინი ამბობენ, რომ მათ ფინანსთა სამინისტრომ წაუყენა ულტიმატუმი, რომ იმ შემთხვევაში თუ მიმდინარე დავალიანების დაფარვა არ მოხდება მათი მხრიდან უახლოეს ერთი დღის განმავლობაში, მაშინ ინკასო დაედება მათ და ისინი ფინანსური ოპერაციების შესრულებას ვეღარ შეძლებენ. ტევ-პირველის და ასევე კავკასიის ხელმძღვანელებიც ამბობენ, რომ ეს არის პირდაპირი ძალადობა დღეს დამოუკიდებელ მედია საშუალებებზე და ტელეკომპანიებზე და არის მათი გაჩუმების მცდელობა. პოლიტიკური ომია გაჩაღებული თავისუფალი მედიის წინააღმდეგ რა. მრავალ მილიონიანი დავალიანებები აქვს მაგალითად ტელეკომპანია იმედს, რუსთავი 2-ს და მრავალ მილიონიანი დავალიანებების ტელევიზიებს პატიობენ, გადავადებაზე ელაპარაკებიან, უყინავენ ამ მილიონებს ბიუჯეტში რომ არ შევიდეს და ჩვენ პატარა ტელევიზიებს, რომლებიც მხოლოდ სარეკლამო შემოსავლებით ვცხოვრობთ, გვემუქრებიან ინკასოთი. პრინციპის ამბავია. 5 წლის განმავლობაში ტევ-პირველი იყო პასუხისმგებლიანი გადამხდელი ბიუჯეტის წინაშე. პრინციპის ამბავია, როცა შენ იმ ტელევიზიას, სადაც მწვავე კითხვის დასმასაც კი ვერ უბედავენ პარტიის, მმართველი პარტიის ლიდერს, მილიონებს პატიობ და სხვა ტელევიზიას რაღაც 2-3 თვის დავალიანების გამო ინკასოთი ემუქრები, ეს არის პოლიტიკური შტურმი მედიაზე. ველოდები მოუთმელად, როდის დამედება ინკასო. კავკასია ბოლო 3 თვეა აღარ იხდის გადასახადებს, მას შემდეგ რაც გავიგეთ იმ უსამართლობის მასშტაბები, რაც ჩვენ თავს ხდებოდა წლების მანძილზე, მხოლოდ არ გადახდაზე არ არის აქ საქმე. ჩვენ მოვითხოვთ პროცესის აბსოლუტურ გამჭვირვალობას, ამ არხებთან მოლაპარაკების პროცესის გამჭვირვალობას მოვითხოვთ. რა ფორმით უკეთებენ მათ რესტრუქტურიზაციას, რა ვადით უკეთებენ რესტრუქტურიზაციას და მხოლოდ ის ვერ იქნება ჩვენი წესიერი გადამხდელებისთვის კომპენსაცია, რომ ისინი მიმდინარე გადასახადს იხდიან. არა ბატონო. აი ეს პერიოდი, როცა არ იხდიდნენ, რაღაცნაირად უნდა კომპენსირდეს, მაგალითად ტევ-პირველისთვის, მაგალითად კავკასიისთვის და სხვა წესიერი არხებისთვის, რომლებიც არ არიან ხელისუფლების არხები. ფინანსთა სამინისტრო მისცა ერთდღიანი ვადა, როგორც ტევ-პირველს, ასევე კავკასიას, რომ მათ გადაიხადონ მიმდინარე 3 თვის დავალიანება. ეს ვადა ამ დროისთვის უკვე არის ამოწურული, ვნახოთ ხვალ რა გადაწყვეტილებებს მიიღებს ვანო მაჭავარიანის უწყება დამოუკიდებელი ტელეკომპანიების მიმართ. ნინო სამურაშვილი საუბრობდა მთავარი არხის ეთერში. მადლობა ნინო. მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში მყოფი არასრულწლოვანი ბიჭი მთავარ არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში შოკის მომგვრელ დეტალებს ყვება. მოზარდი სექსუალური ძალადობის მსხვერპლია, საბრალდებო სკამზე კი თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურეზის, რომელიც გაუპატიურებაში აბრალდებული. ჩვენ შეგნებულად არ მოყვებით საქმის მძიმე ეპიზოდებს. პროკურორის განცხადებით მოძალადე კაპრალის წინააღმდეგ მყარი მტკიცებულებები არსებობს, მათ შორის იმ სავაჭრო ობიექტის სათვალთვალო კამერის ჩანაწერები, სადაც დანაშაული მოხდა. ბრალდებულმა სამხედრო მსხვერპლს ძალადობის მეორე დღესაც მიაკითხა და დაემუქრა, რომ მომხდარის გასაჯაროების შემთხვევაში ოჯახს პრობლემები შეექმნებოდა. ჩვენმა ჟურნალისტმა მაკა ჩიხლაძემ მოისმინა საქმის მძიმე დეტალები და ახლა მთავარ ეთერს უერთდება. მაკა, ჩვენ ვიცით, რომ მოზარდი უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია და ის არ საუბრობდა ამ საქმეზე არავისთან. როგორ გახმაურდა ძალადობის ეს ფაქტი და როგორ დაიწყო გამოძიება? ეს ამბავი ნამდვილად არ არის ჩვეულებრივი, რომელიც ასევე ჩვეულებრივად შეგიძლია მაყურებელს მოუყვე. არის საკმაოდ მძიმე ისტორია და ამას გარდა სიმძიმისა და ემოციური ფონისა, რომელიც ამ ამბავსთან ახლავს, ეს არის სარისკო ისტორიაც, რადგანაც მაყურებელს არ შეგვიძლია მოუყვეთ ის ყველაფერი, რაც ვიცით. რადგან საქმე ეხება არასრულწლოვანს და ამასთან ერთად ვითვალისწინებთ მეორე მხარის, ამ შემთხვევაში ბრალდებულის ოჯახის ინტერესებსაც, რადგან ბრალდება არის საკმაოდ მძიმე და ვიდრე ბოლო ინსტანცია არ დაადგენს ამ ადამიანის ბრალეულობას, ვითვალისწინებთ, როგორც უკვე გითხარით, მისი ოჯახის მდგომარეობასაც. შესაბამისად, არც ერთი ფაქტი, რომელიც შესაძლოა იყოს იდენტიფიკაციისთვის საჭირო, ამ რომელიმე მხარის არ იქნება გაჟღერებული რეპორტაჟში. რაც შეეხება ბავშვის მდგომარეობას, ბავშვი, რომელიც მთავარ არხთან დახმარების სათხოვნელად მოვიდა და რომელიც პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სუიციდამდე იყო მისული, არის ძალიან მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში. მასთან ახლა მუშაობენ ფსიქოლოგები და ცდილობენ ის ცხოვრების ჩვეულ რიტმს დაუბრუნონ.
სასამართლო პროცესი დაწყებიდან რამდენიმე წუთში მოსამართლემ საქმის შინაარსის გამო დახურა. დღეს განსასჯელის სკამზე საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურე იჯდა. კაპრალი, რომელმაც შეიარაღებულ ძალებში წლები გაატარა, არასრულწლოვანი ბიჭის გაუპატიურებაშია ბრალდებული. პროკურორი ამტკიცებს, რომ სამხედროს წინააღმდეგ ბევრი მტკიცებულება აქვს, მათ შორის დაზარალებულის ჩვენება და კამერების ჩანაწერები. მხოლოდ ერთი ჩვენება არ არის, აქ არის მოწმეთა ჩვენებები და სხვა მტკიცებულებები კიდევ. ექსპერტიზა როდის არის ჩანიშნული და ეს იქნება თუ არა საბოლოო მტკიცებულება? ექსპერტიზა დანიშნულია, თუმცა ჯერ დასრულებული არ არის და რა თქმა უნდა უახლოეს პერიოდში უნდა დასრულდეს და რა თქმა უნდა ეს იქნება კიდევ ერთ-ერთი მტკიცებულება, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი საქმისთვის. საქმე არასრულწლოვან ბიჭზე სექსუალური ძალადობის შოკის მომგვრელ დეტალებს შეიცავს. ამიტომ მთავარი არხი მის შინაარსს არასაჯაროებს. ჩვენი ინფორმაციით თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურე ერთ-ერთი სავაჭრო ობიექტის თანამშრომელთან ჯერ ნდობაში შევიდა, შემდეგ მოტყუებით სარდაფში ჩაიყვანა და გააუპატიურა. თუმცა ადვოკატი ამტკიცებს, რომ კაპრალს ცილს წამებენ. მას ყოველდღიური შემხებლობა ჰქონდა ამ მაღაზიასთან იქიდან გამომდინარე, რომ საკულ პროდუქტებს იყიდულობდა. ეს არაფერი გამორიცხული არ არის იმაში, რომ იცნობდა ამ ადამიანს. დაზარალებულის ჩვენება ვერ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანს ბრალი დავდოთ, მან ჩაიდინა თუ არა დანაშაული. ექსპერტიზა დაასრულოს. ამაზე მოგვიანებით გაგცემთ პასუხს. მსხვერპლი დღეს სასამართლო პროცესზე არ ყოფილა. უკვე 3 დღეა ის პოლიციის სამმართველოში საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობს. დაზარალებულად ცნობილი ბიჭი უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაშია და მასთან ფსიქოლოგები მუშაობენ. სექსუალური ძალადობის შემდეგ არასრულწლოვანი სუიციდის ზღვარზე იმყოფება. მეუნებოდა არავის არ უთხრაო, მე მუქრებოდა ამ ამბის მერე თვითკრობაც მიფიქრია. 18 წელს მიუღწეველი დაზარალებული ერთ-ერთი სავაჭრო ობიექტის თანამშრომელია. მასთან თავდაცვის სამინისტროს კაპრალი კონტაქტის დამყარებას რამდენიმე კვირის განმავლობაში ცდილობდა. საქმეში დევს ვიდეო ჩანაწერები, სადაც ჩანს, როგორ შედიოდა ბრალდებული სავაჭრო ობიექტზე და მხოლოდ მასთან კონტაქტს ცდილობდა. სავარაუდოდ უკაცრიელი ადგილი, სადაც ძალადობა მოხდა, ბრალდებულს წინასწარ ჰქონდა შერჩეული. ხელიმს მეჭერა თან და ის ჩოყავდი. ცალ წინავს გაწევა, მაგრამ ვერა. ტანაცვლება გამხდა ის წინავდებას უწევდი, მაგრამ ვერ შეძლო წინავდებას გაწევა. ყვიროდი, მაგრამ იქ არავინ არ იყო და რაც ამ კაცმა გამიკეთა, აქამდე არ გადახვდენია არასდროს. სექსუალური ძალადობის მსხვერპლს მოძალადემ სამსახურში მეორე დღესვე მიაკითხა. ატყუებდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციაში მუშაობს. ჩივილს აზრი არ ჰქონდა, რადგან ინფორმაცია მასთან გროვდებოდა და თუ ძალადობის ამბავს სადმე მოყვებოდა, მის დასს საფრთხე დაემუქრებოდა. იმითხრა მირჩია პოლიციაში გამოცხადოთ, მაგრამ თან ისაც თქვით, რომ აზრი არ აქვს პოლიციაშიო, ეგა იქ მუშაობს გამოძიებელი არისო და არ მგონია ეგო დაიჭირო გენერალურ ინსპექციაში. პოლიციელებს უფროსი ვარო და მე უნაოდო შენზე და თქვენც ხართო ყველაფერი ვიციო თქვენზეო. 127 მუხლის მესამე ნაწილით აღძრული სისხლის სამართლის საქმე არასრულწლოვანზე სექსუალურ ძალადობას გულისხმობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში თავდაცვის სამინისტროს კაპრალს 10-დან 13 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ველჩართული ჩხუბი თბილისის საკრებულოში დაპირისპირება ოპოზიციასა და მმართველ გუნდს შორის შენობაში ერეკლე კუხიანიძის გამოჩენას მოყვა, რომელიც დღეს გარემოს დაცვის კომისიის ხდომაზე მივიდა. ოპონენტების აზრით, სკანდალური და მოღალატეობრივი განცხადებების შემდეგ კუხიანიძის ადგილი საკრებულოში აღარაა. ლევან ხაბეიშვილის რეპლიკები მიუღებელი აღმოჩნდა ქართული ოცნების დეპუტატ გიორგი დოქტორიშვილისთვის, შეკამათება კი საბოლოოდ ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. უმრავლესობა ოპოზიციის პროვოკაციაზე საუბრობს, თავის მხრივ იმუქრება ერეკლე კუხიანიძეც მისი თქმით ის უსამართლოდ მოკვეთეს ქართული ოცნებიდან და ყველაფერს ბიძინა ივანიშვილს მოუყვება. ბიჭო კი არა გამოდი ბიჭოს განახი ბიჭო კი ელაპარაკე ვისაც გინდა ბიჭო ეს რა აბას რა უნდა და რა გინდა საგებურში ნუ მიყვირი ხარ მე შენ ეხლა მოხვედი ბიჭო ბიჭოთი ნუ მელაპარაკე შეუძრდელო თორე კი არა განახი ბიჭო შენი უძო შენ ბიჭო შენი ამო შეუძრდელოს განა ოხე ბაჭაკებო თქვენ კაი всё სადაც სადაც არა იგავაგერიშვილი
გრძელდება ნაციონალური მოძრაობის, ამ ზონდერ ერთ-ერთი მატრაბაზის, ესეთი გიჟური გამოხტომები, რომელიც ცდილობს, რომ ფსიქოსში შეიყვანოს ქვეყანა, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეგ არ გამოუვა. არ დატოვებთ მანდატს. არა. რამდენჯერაც არ უნდა მკითხოთ, გეტყვით არა. ლევან ხაბეიშვილს არ მიეცემა საშუალება და შესაძლებლობა სხდომების ჩაშლის, ჩემი თანაგუნდელების შეურაცხყოფის, რამდენჯერაც ის ამის მცდელობას ჩაიდეს, იმდენჯერ მიიღებს ადეკვატურ პასუხს. მედროვეობის კლასიკური მაგალითია, მაგალითად გიორგი დოხტურიშვილი, რომელიც იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი 2012 წლის არჩევნების დროს, მართლა გულწრფელად ვამბობ, პლაკატს ხელიდან ვერ გააგდებინებდით ამბიც 5 ნომრისას და დღეს არის ქართული ოცნების ზონდერი და გავრილოვის, მინი გავრილოვის, კუხიანიძის დამცველი. ზადო არ მათ შორის ფიზიკურად მომიწიოს ამ ადამიანებთან, ამის გამო დაპირისპირება. მოსახლეობის პროტესტი ფოთის მერიის შენობასთან მთელი დღე გაგრძელდა. უსიამოვნო სუნით შეწუხებული ადგილობრივები დღეს ხელისუფლებისგან პასუხს მოითხოვდნენ კითხვაზე, რატომ მყარს მათი მშობლიური ქალაქი. ფოთში თევზის 4 მსხვილი საწყობი ფუნქციონირებს და მათგან სათანადო ფილტრები მხოლოდ ერთს აქვს. უსიამოვნო სუნი კი რამდენიმე კილომეტრზე ვრცელდება და წლებია მოსახლეობას აწუხებს. პრობლემის მოგვარება ამ დრომდე ვერც ერთმა უწყებამ შეძლო და არც კანონის დამღვრევი საწარმოები დაუჯარიმებია ვინმეს. ადგილობრივების თქმით, საწარმოებს ქართული ოცნების მაღალჩინოსნები მფარველობენ. მას შემდეგ, რაც ფოთელებმა მერისგან პასუხი ვერ მიიღეს, საპორტო ქალაქის შესასვლელთან გადაინაცვლეს და საავტომობილო მაგისტრალი გადაკეტეს. მერი ხოა, მერს ჩვენს ემეტი ეკითხება, ხო? გაუძაღოთ მინისტრებს, როცა უნდა დარბიან, ბიჭო, ამერიკა, გამოდი ეს. მე გამოვიდეს გასიმალება. საკითხი არის კომპლექსურად შესასწავლი. არის აღმოსაჩენი ყველა კრიტიკული წერტილი, სადაც ხდება დაჟონვა იმ კოტეთაფური. წავაწყდი ამ პრობლემას ჩემი საკუთარი ცხვირით და რეალურია. მეგობრებს უყვები, რომლებიც ფოთელები არიან საზღვარგარეთ ცხოვრობენ და მინდა რომ გადავცე რამენაირად, რომ რეალურად ესეთი სუნი დგას. ანუ სუნს ტელევიზიით ვერანაირად ვერ გავავრცელებთ, მაგრამ ხალხო გამოდით, სირცხვილია, გამოდით, ეს ქალაქი ჩაიძირა, ორმოა, ვიღუპებით ისეთ საზღვრობაში ვცხოვრობ და გთხოვთ ყველას, რომ გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს იმისთვის, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ გადაიჭას. თბილისის მოსახლეობა კრიტიკულად მწვავე პრობლემის წინაშე აღმოჩნდა, რომელიც ხშირ შემთხვევაში მოქალაქეების ჯანმრთელობას და სიცოცხლესაც კი საფრთხის წინაშე აყენებს. ყოველდღიურად ასობით ადამიანს სასწრაფოს შესაბამის დახმარებას ვერ უწევს, რადგან არსებული რესურსი საკმარისი არ არის. როგორც ირკვევა, მოქალაქეები ცხელებით და მაღალი არტერიული წნევით არ შედიან პრიორიტეტულ პაციენტთა რიცხვში. ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ ისინი იძულებული ხდებიან ფასიანი სერვისით ისარგებლონ, თუმცა ეს სერვისი ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ვითარების ფონზე ხშირ შემთხვევაში ყველა მოქალაქისთვის არ არის ხელმისაწვდომი. ხო, კვდება ქალიო რო ეუნებოდა, მაგისნაირად ბევრი კვდება და რა უყოთო, ყველა დაკავებულიაო. 45 წლის ნონო ნაბიაშვილმა გუშინ სიკვდილს თვალებში ჩახედა. გულის პრობლემების მქონე ქალი 2 საათზე მეტხან სასწრაფოს მოსვლას უშედეგოდელოდა. წნევა 300 ჰქონდა. უკვე კრიზი ეწყებოდა, თუმცა 112-მა მისი გამოძახება პრიორიტეტულად არ მიიჩნია. ბოლოს ოჯახი იძულებული გახდა კერძო ექიმი გამოეძახებინა და ფასიანი სერვისით ესარგებლა. 300 მესინჯებოდა წნევა, დაბალწნევიანი ვარ. გამოვიძახეთ სასწრაფო. და მოვაო, გავიდა 1 საათი, გავიდა 2 საათი, რეკავს ჩემი მეუღლე პასუხს ვერ ასცემენ. არ ვიცი მოვა. ვინ ხართ, რომელიც სამავტოფოდან მოდის, პასუხს არ ასცემ. სასწრაფო ყველა დააკავებულია შენაირად, ხო, ესე უთხრას, შენაირად ბევრი კვდება, მაგრამ რა უყოთო. თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში ადასტურებენ, რომ მაღალი წნევა არასაკმარისი ჩივილია იმისთვის, რომ პრიორიტეტული გამოძახებების სიაში მოხვდე. ამიტომ შესაძლოა ასეთი პაციენტი რამდენიმე საათი რიგში იდგეს. მაგრამ ვინ არის პასუხისმგებელი, თუ მაღალი წნევის გამო კრიზი განვითარდება, სასწრაფოში ამბობენ, რომ ასეთ შემთხვევაში პაციენტი კლინიკაში თავად უნდა წავიდეს. პრიორიტეტი განისაზღვრება ასაკის შესაბამისად და შესაბამისი დიაგნოზიდან გამომდინარე. აღნიშნული შემთხვევა იყო 45 წლის ქალბატონი და გამოძახება იყო მაღალი წნევა. შესაბამისად სასწრაფოს შემთხვევაში ეს მაღალ პრიორიტეტულ გამოძახებაში ვერ მოხვდება. გამოძახება დაფიქსირებულია 11 საათი 25 წუთი და გაუქმებულია პირველი 25 წუთზე, ანუ დაახლოებით 2 საათამდე დროშია გაუქმებული და შესაბამისად
2 საათი. 2 საათი ცოტა. გააჩნია გამოძახების ტიპს. ის რომ სასწრაფოს გამოძახება გართულებულია, ამას კიდევ ერთი პაციენტი ადასტურებს. თორნიკე ჰანშტაისაც მაღალი წნევა ჰქონდა, თუმცა პრიორიტეტულ პაციენტების რიგში ვერც ის მოხვდა. სასწრაფოში 1 საათიანი რეკვრის შემდეგ არც თორნიკეს განუმარტეს, რომ ვერ მივიდოდა მასთან სასწრაფო, მხოლოდ ის უთხრეს, რომ ექიმთა ჯგუფი ცენტრში არ იყო და საკუთარი პრეტენზია შესაძლოა ჯანდაცვის სამინისტროს ხელხაზზე გამოეხატა. 1 საათის მანძილზე ვერ ახერხებდა სასწრაფო დახმარება მოსვლას. რამდენჯერმე გადაურეკე სხვადასხვა ინტერვალებით, მაგრამ ყოველ ჯერზე მეუბნებოდნენ, რომ დაკავებული იყო ყველა ბრიგადა. და ბოლოს რომ კითხეთ რა შეიძლებოდა გამეკეთებინა, მირჩიეს რომ ჯანდაცვის ხელხაზზე დამერეკა და ისინი დამაკვალიანებდნენ. იმ მომენტში ვიფიქრე რომ ის მომენტი იყო ისეთი რომ ყველას იმ დროს სჭირდებოდა ამ ვირუსული სეზონია რაღაც, მაგრამ შემდეგ დღეებში გუშინ და დღეს რომ გავიკითხე, სხვა ადამიანებიც იყვნენ ამ პრობლემის წინაშე. თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში განმარტეს, რომ ის რომ სასწრაფო ჯგუფები დროულად ვერ მიდიან, ისევ მოქალაქეების ბრალია, რადგან ხშირად 112-ში არამიზნობრივი ზარები შედის. შესაბამისად, ჯგუფები ისეთ გამოძახებებზე გადიან, რომლებსაც არ ეკუთვნით სასწრაფო სამედიცინო დახმარების მიღება. ეს პერიოდი ემთხვევა სეზონური გრიპების პერიოდს და გამოძახების მატებასთან დაკავშირებით შესაბამისად დაგვიანების დრო გაზრდილია. სწორად უნდა დაიგეგმოს მკურნალობა. შესაბამისად, სასწრაფო მსგავს ტიპის გამოძახებებზე, რა თქმა უნდა, არ უნდა იაროს და უნდა იაროს მხოლოდ გადაუდებელ შემთხვევებში. დღეს თბილისს ემსახურება 97 სამედიცინო ბრიგადა, ეს არის იმაზე მეტი, რაც უნდა ემსახურებოდეს მსგავსი ტიპის ქალაქს. შესაბამისად, რომც დაემატოს სასწრაფო მსგავსი ტიპის გამოძახებებზე სასწრაფომ არ უნდა იაროს. ეს არის არარაციონალური ფინანსური ხარჯვა. ექსპერტები ამბობენ, რომ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს სერიოზული პრობლემები აქვს. ბრიგადები ქალაქისთვის საკმარისი არ არის. ამიტომ ხშირად მისამართზე ბრიგადას შორი მანძილიდან ამისამართებენ, რაც მენეჯმენტის პრობლემაა. ნიშნულობა აქვს არა მარტო რაოდენობას, სულ მოსახლეზე რამდენი სასწრაფო ბრიგადა არის, არამედ გამოძახებების რიცხვი. როდესაც ჩვენ გამოძახებების რიცხვი ძალიან მაღალი გაქვს და ჩვენთან ეს საშუალო ევროპულ მაჩვენებელზე მაღალია, შესაბამისად აუცილებელია, რა თქმა უნდა, დაემატოს სასწრაფო ბრიგადების რაოდენობა. ცუდი მენეჯმენტი, ცუდი გადანაწილება, კორუფციული რისკები, ხო, ქმნის ზუსტად იმ ნაკლოვანებას, რომელსაც ჩვენ ბოლო წლებია ვუკვირდებით, რომელიც არათუ უმჯობესდება პირიქით, თქვათ თუ შევადარებთ ბოლო 6-7 წელს რეტროსპექტიულად უარესდება. ყოველდღიურად ასობით მოქალაქეს სასწრაფო შესაბამის დახმარებას ვერ უწევს, რადგან არსებული რესურსი არ არის საკმარისი. გარდა ამისა, მოქალაქეებს არავინ უხსნის, რომ მათი მაღალი წნევა, მაღალი სიცხე და სხვა სიმპტომები სასწრაფოს გამოძახებისას არ არის პრიორიტეტული. ამიტომაც ადამიანებს საათობით უწევთ ტკივილის მოთმენა. სიგარეტი ისევ გაძვირდა, თამბაქოს ნაწარმზე ფასმა დღეიდან კიდევ 20 თეთრით მოიმატა და როგორც ჩანს, ეს დასასრული არ არის. ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილების ფონზე მომავალი წლიდან გაძვირების ახალი ტალღა დაიწყება. მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვის მოტივით გაძვირებული აქციზის გადასახადი საბოლოოდ ისევ ხალხს დააწვა მძიმე თვითად, შედეგად კი ბიუჯეტში დამატებით მილიონობით ლარი შედის, რომელსაც ხელისუფლების მაღალჩინოსნები ისევ საკუთარი კეთილდღეობისთვის ხარჯავენ. დღეს გაძვირდა სიგარეტები, პარლამენტი, ფილიპ მორისი, ჩესტერი, მალბორო 20 თეთრით. სიგარეტის საყიდლად მისულ მომხმარებელს დილიდან თითქმის ყველა სახის თამბაქო კიდევ 20 თეთრით გაძვირებული დახვდა. გამყიდველები ვეღარც კი ითვლიან წელს მე რამდენად უწევთ ფასის შეცვლა. 2012 წლიდან დღემდე ზოგიერთი სიგარეტის ფასი გაორმაგდა. მაგალითად, პარლამენტი, რომელიც 3 ლარი და 70 თეთრი ღირდა, ახლა მის შესაძენად თითქმის 7 ლარია საჭირო. მალბორო ყველა სახეობა, წითელი, თეთრი, გოლდი, შავი, კომპაქტი. პარლამენტის ყველა სახეობა, სილვერი, ნაითი აქვს. რეზერვი, ჩესტერფილდი, ფილიპ მორისი. ყველაფერს დაემატა 20 თეთრი. სიგარეტის ფასი დღეს რეკორდულ ნიშნულზეა. ასეთი ძვირი თამბაქო საქართველოში არასდროს ღირდა, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. იმპორტიორები ელოდებიან, რომ ფასის გაზრდა მომავალ წელს კიდევ 40 თეთრით მოუწევთ. თამბაქოს გაძვირება მის მოხმარებას არ ამცირებს, უბრალოდ ქვეყანაში კონტრაბანდული სიგარეტის მოცულობა იზრდება. 52% გაიზარდა აქციზი და დღესდღეობით მიუხედავად იმისა, რომ ეს მეოთხე ფასის ზრდა არის უკვე სიგარეტზე, მთლიანად რა თქმა უნდა ფასი არ არის ასახული, ანუ უფრო
უბრალოდ აქციზი არ არის ასახული ფასში. ქართულმა ოცნებამ აქციზის გადასახადის ზრდა მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვის საბაბით დაიწყო. დღეს უკვე ცხადია, რომ ხელისუფლების მცდელობამ მწვეველთა რიცხვი არ შეამცირა. სამაგიეროდ გაზრდილი ტარიფი მოსახლეობის ბიუჯეტს მძიმე ტვირთად დააწვა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება აქციზის ფასის ზრდით ამჯერადაც საკუთარ თავზე ფიქრობს და მეტი კომფორტის შექმნისთვის დამატებითი მილიონების მოზიდვას ისევ მოსახლეობის ხარჯზე ცდილობს. ყველა ჯერზე მთავრობას როცა უნდა ბიუჯეტში შემოსავლების გაზრდა და მერე კაცმა არ იცის რაში იხარჯება ეს ფული, უბრალოდ ვიცით რომ ხალხის სასიკეთოდ არა, ყველა შემთხვევაში მთავრობა მიმართავს გადასახადების ზრდას და ეს ამ შემთხვევაში არის აქციზი. ხელისუფლება ერთის მხრივ საუბრობს თითქოს ზრუნავს ადამიანების ჯანმრთელობაზე, სინამდვილეში მეორეს მხრივ აკეთებს მობილიზებას თანხებისას, რომ შემოვიდეს ბიუჯეტში ასეულობით მილიონი და შემდეგ აი ამ თანხიდან კიდევ უფრო მეტი პრემია აიღონ, მეტი დანამატი აიღონ, მეტი მივლინება გამოიწერონ, მეტი საწვავი დახარჯონ და მეტი კომფორტი მოიწყონ. აი ამისთვის კეთდება ყველაფერი. მართველი გუნდის წევრები მთავარ არხთან ბოიკოტის რეჟიმში არიან. ამიტომ ამ მიზეზით თავს არიდებენ კითხვაზე პასუხის გაცემას, როდემდე აპირებენ საკუთარი გადაწყვეტილებებით ისედაც ღარიბი მოსახლეობის კიდევ უფრო გაღარიბებას. კათოლიკეები და მართლმადიდებლების ნაწილი შობის დღესასწაულისთვის ემზადება საშობაო მესას ვატიკანში წმინდა პედრეს ტაძარში, რომლის პაპე აღავლებს. ტრადიციულად ამ დღეს კათოლიკური სამყაროს ლიდერი მსოფლიოს შობას 60 ენაზე მიულოცავს. შობის დღესასწაულს აღნიშნავენ ბეთლემშიც ქრისტეს შობის ადგილიდან მორწმუნეებს შობის დადგომას ტრადიციულად იერუსალიმის პატრიარქი მიულოცავს. საშობაო ღვთისმსახურება წელს პირველად არ ჩატარდება პარიზის ნოტრ-დამის ტაძარში, რომელიც ხანძარმა გაანადგურა და იქ სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. ასეთი იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე თქვენ წინ ღამის მთავარი გელოდება თქვენ ერთმანეთს შევხვდებით. ხვალ. ახვამდის.